Elguja Jafaridzen, Sorum, Mayagoski Sormos, that Hutmachi, Siladius Dot. Rotsak Ziz Gahman is Tema Dadga, Mimate Marias Rosakli, Avariuli, Tak Ziz Gahman as a Sheikh Neboda, Gahman is not Sheikh Neboda, problem. This merits Miriam Moikwana Samkarauli. Dades corpus halaure bisadas bzarebi iqo ai sheinishne ager tabashiria erti ager ai akha akide analogiuri da akem khares ari fundamentze bzarebi da sadats moxta qalaurebis daqeneban am ai erti akha daqenebuli erti ik daqenes amis shemdeg მოხდა დაკვირვება ამაზე რა, როცა თუ ბზარი გაჩდებოდა სამუშაოების შემოქმედების შემდეგ მოხდებოდა უკვე ახალი დასკვნის დადება, რაც მოხდა. სამხარაულმა დადო დასკვნა, რომ აქ ცხოვრება არ შეიძლებოდა და უნდა მოხდარიყო ან სახლის გამაგრება, რაც დროებითი იქნებოდა, ან ალტერნატიული ფართის აშენება და ჩვენი გასახლება. This is the first time that we have to do this. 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 Alternative party is not a problem. We have to do this. Agram ari დასამთავრებელია, სახურავია დასახური, კომუნიკაციებია გასაკეთებელი, მოსაპირკეთებელია, რომ გადავიდეთ და გაჩერდა ინვესტორი, ვეღარ აგრძელებს მუშაობას. Როცა შევაწუხეთ და მიმართეთ, რომ რატო გაჩერდა, ანუ ვის გამოა ეს ყველაფერი, გვითხრა, რომ მერიამ არ შეასრულა დანაპირები, რაც ჰქონდა ვალდებულებები მერიას აღებული ინვესტორის წინაშე. Და მიმართა ინვესტორმა სასამართლოს და ამიტომ არის გაჩერებული. ცხოვრობ მრავალი წელი ამ ავარიულ კორპუსში. Ბოლო 3 წელია გასული ვარ ქირით. ყავს 3 მცირეწლოვანი ბავშვი, მეოთხეს ველოდები ეხა. ქირის გადახდის საშუალებაც აღარა მაქვს, ისეთი რთული ის არის ცხოვრება, ყველა მიცით. Აქ სიცოცხლის, აქ ცხოვრებას კიდე და ღამის გათევას ყველაფერი მირჩევნია. ვითხოვთ იმას, რომ დასრულებულია თითქმის კორპუსი, სულ ორი თვის სამუშაოა დარჩა. Მაგრამ მერია და აჭარის მთავრობა საერთოდ არანაირი ყურადღებას არ გვაქცევს, რომ უბრალოდ მშვიდად დავიძინოთ. Მეტი არაფერს არ ვითხოვთ ჩვენ. Ცხოვრობთ გაუცაზლის პირობებში, სამხრივ განუწყვეტლივ ზანზარებს და მოგახსენებათ, ტრაილერები ხო განუწყვეტლივ დადიან ახლა. Შეშინებულები ვართ, ამდენი ოჯახია ამხელა ტრაგედიის ფონზე ხო საერთოდ. Ჩვენთვის ყველაზე ახლო იყო ეს ტრაგედია და იგივე რომ ჩვენ სახლში განმეორდეს, გაცილები დიდი იქნება მსხვერპლი და მინდა მერიას მიმართო, რომ მესმის ცხოვრობ ტურისტულ ზონაში და ქალაქი უნდა იყოს გამართული და ლამაზი, მაგრამ დუბაის პროექტი და ზღვაში შესული კუნძულები არ ჭირდება, როდესაც სახლი ზანზარებს, სახლი არა რამოდენიმე და ხალხის სიცოცხლე სიკტილზეა საუბარი. Ხოლ ჯერ ჩვენ მოგხედეთ და მე ყველამ ერთად გავალამაზოთ ქალაქი. Აღარ შეგვიძლია დავიღალეთ უკვე. Გარეთ ვნახეთ ხო რა სიტუაციაცა, მაგრამ შიგნით უფრო ვარეს დღეში ვართ რა. Აი შეხედეთ, ეს არის საყრდენი კედელი, რაზეც დევს სინკარები ფაქტიურად. Აი შეხედეთ რა დღეშია რა. Ალმატურა არა, კატანგა ალმატურის მაგივრად ნახმარი, სულ დაბზარული, ანუ შეიძლება ერთ დღეს პროსტა ის დაიშალოს. Აი შეხედეთ. Да, всё, давчёбит аерши.